ინტერნეტის არ ქონის გამო ეს ეხდება. აი ზარი უნდა დაეკრას და ხალხი უნდა შეგროვდეს და უნდა ვიმსჯელოთ სოფლის პრობლემატურ თემებზე და ეს ყველა სოფელ ყველა ოჯახში ისის მაგზარის ხმა და ეს ყველა მიცის ეს ზარი რო დაეკრება სოფელში ან რაღაც არის გადასაწყვეტი ან რაღაცაზე უნდა შევიკრიბოთ და აი ესე გროვდებით ხოლმე. ზამკაცი ზამთარი იყო. ბავშვებიც რო არიან ახლა ონლაინ რაღაცებზე რო არიან, ინტერნეტი არის ძალიან ცუდი ჩვენთან. უჭირთ ინტერნეტს და უნდა ამ სიცივეში გამოვიდეს და სადღაც ზამთრის პერიოდში სუსხიან ამინჩი გარეთ უნდა დადგეს და ისე უნდა ჩააბაროს ან რაღაცა ისე უნდა გააკეთოს, რომ რაღაცნაირად მოახერხოს. უნდა იყო რაღაცა ჩაციკლული იმასავით რა ფანჯარასთან და შეიძლება თელი დღე იქ ელაპარაკოს, სკამის ფორმატს მიიღო ბოლო იმდენი ხანი უნდა ეჯდე იქ. ადგები და ეგრევე გაითიშება, ტელეფონს მოაცილებ თუ არა იმ ადგილს კუთხეს და ესეთი ძალიან პრობლემატური რაღაცა არის ეს ინტერნეტი. სტუდენტი ბავშვი ყავს და ონლაინ ხო არის ჩაბარება და სახლში აღარ იღებს, უნდა გავიდეს რაღაცა წერტილი უნდა ნახოს. იქაც შეიძლება დაიკარგოს და ვაფშე დაკარგოს ის ონლაინ მიღებაც და წდება მე შვალედებში წდება ეს ინტერნეტი და ძალიან ცუდი მიღება არის. და საძებარი არის რა წერტილები და რაღაცა, რომელიც ახლა 21-მე საუკუნეში არ უნდა იყოს წესით ესეთი პრობლემები. მით უმეტეს სვანეთში, როდესაც ამდენი ტურისტი დადის და ამდენი ხალხი არის აქ შემოსული და ემათაც ჭირდებათ ეს სხვადასხვა ეს საფეხმავლო ბილიკი არის რა აქ ჩვენთან. და აი იმ ბილიკზე იშვიათ ადგილებში თუ აიღო ინტერნეტმა ან ტელეფონმა თუ დაეჭირა, თორე ისინიც მოწყვეტილი არიან ვაფშეს ყველაფერს, რა ტურისტი იქნება თუ ადგილობრივი. ფიქრობდი წეღა რომ იქნება დამიკავშირდნენ მეთქი და მივაყოდე ერთ წერტილას ტელეფონი, რომ მიღება ჰქონდეს და არ გამორჩეს ზარი. არის ასეთი პრობლემა, არის. ალო. თია, რამდენი ხანი აგირეკა ვერ გიკავშირდები? ჯიხარით? ხარით თამთამეშ. გაიტიშ. არ გადის საერთოდ ზარ. სასწავლებელში თუ არი არის ბავშვები ამ პანდემიის გამო და ესე ონლაინ მოხვდათ ბავშვებს ჩაბარება ძნელია ხო? სტუდენტებისთვის ეს ძალიან ძნელია. მოხვდა ერთი პერიოდი ჩემ ბიჭს წასვლა თბილისში, ამის გამო რომ აქ ონლაინ თქვა უჭირდა, რომ აი გამოცდები მოდის და რაღაცა პრობლემა რო იყოს ინტერნეტის გამო, რომ ვაი და გამოცდა ვერ ჩააბაროს. ქალაქში იყო ერთი პერიოდი. ეხლა ეს პერიოდი ეხლა გამოცდები უკვე კურსის დახურვის გამოცდები რო ქონდა, ამ დროსაც იყო ესეთი პრობლემა. პირველი კურსი დახურა ამ წვალებით ინტერნეტის გამო მხოლოდ. ეხლა იმ ინტერნეტის უქონლობის გამო და რაღაცა, როცა შესაძლებლობა არის, რომ აი ბევრს აქვს ისეთი განათლებაც და ისეთი ცოდნაც, რომ რაღაცა პროექტები განახორციელოს, ან და თუნდაც რაღაცა, მაგრამ აი ამის გამო ვერა და ვერ ხერხდება ვერაფერი. არც ერთი არც ერთ ნებისმიერ ადგილას რომ შეგიძლიათ რომ გაიკითხოთ, აი თუნდალაკში გინდა თუნდაც რა სადაც გინდა, ამ სოფლიდან არც ერთი პროექტი არ შესულა ამის გამო, რომ ინტერნეტი და რაღაცა რო არ არის და არაფრის საშუალება რო არ გაქვს მაგის მხრივ. ეს რომ მოგვარდეს და რაღაცა, მერე ჩვენც დავიწყებთ უფრო განვითარებას. ბევრი ახალგაზრდა არის სხვათა შორის აქედან გადასული ოჯახების შვილები და აი სულ როცა შეიკრიბებიან ბავშვები, მე მომისმენია ბავშვებისგან, რომ კარგი იქნება რომ ის ახალგაზრდებიც დაბრუნდნენ აქ. იმიტომ რომ აქ ეს ახლა ისეთი სოფელი არის, რომ დასაკარგად მართლა არ ღირს. ისეთი სოფელი არის და უნდა თვითონ მონდომებული კი არის, მაგრამ პირობები თუ არ იქნება, მაშინ ყველა ახალგაზრდა სიქით მიუწევს გული, სადაც უკეთესი პირობებია, ხო? და თუ ექნებათ ბავშვებს იმისი პირობები, რომ აქ დაფუძნდნენ და რაღაცნაირად იმისი თუ იქნება, მაშინ წასვლა აქ არის, აქედან არავის არ ემდომება.